ჩემი შედეგებიდან გამომდინარე ვურჩიე ჩემ მეუღლესაც მიეღო, რადგან პრობლემა ქონდა კვებასთან დაკავშირებით. ყოველი ჭამის შემდეგ ეწყებოდა კუჭის ძმარვა, შებერილობა და არითმია ეწყებოდა შემდეგ. უკვე არითმია რო ეწყებოდა, ვატყობდი, რომ შიშები, შფოთვა და დისკომფორტი ქონდა. თუმცა არ იმჩნევდა. მაგრამ ამას აშკარად ვერ ვამჩნევდი. თხოვე რომ წასულიყო ექიმთან, ან ერთად წავსულიყავით, მერე უკვე დაჟინებით მოვითხოვდი რომ წავსულიყავით ექიმთან, მაგრამ უარს ვღებულობდი ყოველ ჯერზე, არ მოდიოდა. შემდეგ უკვე როცა პროდუქტების მიღება დავიწყე, ვურჩიე რომ მოდი ვცადოთ. დალიე პროდუქტები, იქნებ მოგვეხმაროს, იქნებ რამე შედეგი გქონდეს და რატომღაც თავი შეიკავა. შემდეგ ერთ დღესაც მოვიდა სამსახურიდან და მეუბნება, სასწრაფოდ მომეცი პროდუქტი, რასაც მთავაზობდი, ძალიან ცუდად ვარ. და დავიწყეთ ლივით. სადღაც მეხუთე დღიდან, როგორც კითხე, თუმცა კითხვამდე ისე გავარკვიე, რომ ტელეფონზე ესაუბრება სხვას და უყვება შედეგებზე. და ამ დროს გადავირიე, როგორ შედეგი გაქვს და მე არ მითხარი ეს შედეგი თქო. და მერე ვკითხე, რამდენი ხანია რაც აგილაგდა ეს შედეგი, ანუ 4-5 დღიდან მოხმარებიდან ყველა სიმპტომი მოეხსნა აბსოლუტურად, რაც კი ქონდა. აღარც შებერილობა ქონდა, აღარც კუჭის მჟავიანობა და არითმიაც. ანუ რაღაც იწვევდა, არ ვიცით დღემდე რა იწვევდა ამ ყველაფერს, რადგან ექიმს ვერ მივმართეთ. მაგრამ ფაქტია, რომ აგვილაგდა ეს პრობლემა. მერე იმდენად აღფრთოვანებული იყო პროდუქტებით, რომ სამსახურშიც საუბრობდა ამის შესახებ, რადგან როცა პრობლემა გიგვარდება, თავისთავად ვერ გაჩერდები. თვითონაც ისე აღფრთოვანებული იყო, რომ იძახდა, რომ ეს ისეთი პროდუქტია, აბსოლუტურად ყველამ უნდა მოიხმაროს. არა და რა ეჭვის თვალით უყურებდა დასაწყისში. კი. ხო. ამის შემდეგ მიიღო ომეგაც, კოლაგენიც და ეხლა სტემებს ღებულობს. ძალიან კმაყოფილია,